მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ და მადლობა გადაუხადო რესტორანს რანჩო ვარიანში, რათა გვაძლევს საშუალებას, რომ აი ესე მარტივი კერძები გაგაცნოთ. დღეს შემზარეულ ბადასთან ერთად გადავწყვიტეთ თქვენთვის შემოგვეთავაზებინა ძალიან საინტერესო კერძი. ეს არის ტაჭარული კერძი, როგორც გითხარით, ქართული ტრადიციული კერძები იქნება წარმოჩენილი ჩვენს გადაცემებში და მით უმეტეს რანჩო ვარიანტიც ყოველ კვირეულად ახალ-ახალ კერძს ამატებს. დღეს გვექნება აჭარული ძალიან მარტივი გემრიელი კერძი, აჭარული კერძი ჩირბული. შეგახსენებთ, რომ დღეს ვიმყოფებით რანჩო ვარიანში, ისევ და ისევ თემო ბადაშვილთან ერთად, შეფ ბადასთან ერთად. ძალიან საინტერესო კერძი შემოგთავაზეთ დღეს ბადა. ეს არის აჭარული წარმოშობის კერძი. ჩირბული. ჩირბული. ძველი კერძი ალბათ, ხო? ქართული ტრადიციული კერძი არის. დღეს გავაკეთეთ ამას ჩვენი ინტერპრეტაციით. პატარა შეცვლებს გავაკეთებთ. საერთოდ ეს კერძი კეთდება ნიგვზით. მთავარი ინგრედიენტი არის მისი კვერცხი. და დღეს ჩვენი ინტერპრეტაციით გავაკეთებთ ასეთი. პომიდორს დავამატებთ. ჩაშული პომიდორი. კი. პომიდორი აუცილებლად და პატარა შეცვლით. გემრიელი კერძი გამოვა. გადავინაცვლოთ სამზარეულოში, უშუალოდ მომზადების პროცესიც გადავიღოთ. პირველ რიგში მთავარია ხახვი მოვთუშოთ კარგად კარაქთან, ზეთთან, ბულგარულ ციწაკასთან ერთად. ხახვის მოშუშვის შემდეგ დავუმატებთ პომიდორს და მოვშუშოთ 10 წუთი, რომ კარგად გაუჯდეს და დარბილდეს ხახვი. შემდგომ გადავალთ შეზავებაზე. ეს ჩირბური არის ძველი ქართული ტრადიციული კერძი, რომელიც განახლებული და უფრო გემრიელია. სხვათაშორის მარტო ნიგვზითაც ძალიან გემრიელია, აჭარლებს ძალიან უყვართ. მთავარი ინგრედიენტი არის კვერცხი ნიგვზიანშიც და ასე მომზადებულშიც. სხვათაშორის ევროპაშიც ასევე ამზადებენ. დავამატებთ აჯიკას და ცოტა ტომატს და ამას კარგად ერთმანეთში აურევთ. დავამატოთ ცოტა ნიგოზი და ცოტა წყალი და ცოტაოდენი პილპილი. მარილი გემოვნებით დაუმატებთ შერეულ მწვანილებს და ამასაც კარგად აურევთ. ჩვენ მომზადებულ მასას გადავიტანთ კეცზე, გავუკეთებთ პატარა ორმოებს, რომ კვერცხი ჩავალაგოთ. ამისთვის დაახლოებით 3 კვერცხი დაგჭირდება. ჩვენ ჩირბურს შევდგავთ ღუმელში 10 წუთით და მზად იქნება. არ შემიძლია არ აღნიშნო რანჩო ვარიანის სილამაზე. არაჩვეულებრივი გარემოა, სადაც შეგიძლიათ მძიმე სამუშაო კვირის შემდეგ მეგობრებთან ერთად, ოჯახთან ერთად, აი ესე საინტერესოდ ამობზანდეთ, გაერთოთ, სულიერად განიტვირთოთ, თევზი დაიჭიროთ. სხვათაშორის ადგილზევე არის მოშენებული კალმახი და შეგიძლიათ თევზის ჭერის პროცესითაც ისე ამოვნოთ. სხვათაშორის ფსიქოლოგებიც გვირჩევენ, რომ ძიმე კვირის შემდეგ განტვირთვისთვის ძალიან საინტერესო იქნება თევზაობა. ასე რომ გელოდებათ რანჩო ვარიანი და არინანებთ. მობრძანდით. გამოგვივიდა ესეც ჩვენი ჩირბური, აჭარული ტრადიციული კერძი, რომელიც ქობულეთში და ბათუმშია გავრცელებული, ხო სწორია? ესეთი მარტივი მარტივად შეიძლება მომზადდეს აი ესეთი სახელგანთქმული კერძი. კი. რამე შეყვარდა ამატები ბადა? ამატებით საღადავ ამატებს. სხვადასხვა ვარიაციებიც არსებობს, ხო? ჩვენი აჭელები არ გვიწერება ყველაფერზე. ჩვენი შედევრი ლამაზი გამოვიდა, კარგი გამოვიდა, გემრიელი გამოვიდა და დანარჩენს უკვე მომზადებულ სტუმრებს გავუმასპინძლებ. ამას აპირებთ, რომ ჩასვათ მენიუში, ხო? მაშინაც ვისაუბრებთ, რომ ყველა კუთხის კერძი გქოს. აბსოლუტურად გაკეთებ, ვაკეთებ ყველა კუთხის კერძს და ნენელა მივყვებით ეტაპობრივად. ყოველ კვირეული სიახლეებით თავაზობთ მომხმარებელს. წარმატებებს გისურვებ. მადლობა შენ ბადა, რომ აი ესე გვიზიარებ მარტივად
ჩემ გადაცემასაც ლევან ბაგრის მარტივი სამზარეულო ქვია და ეს მარტივად მოგვიმზადე აჭარული აჭარის განუყოფელი ერთ-ერთი კერძი ჩირბული. ნიგუზით უფრო უკეთესი არის კიდევ. მარტო ნიგუზით პამიდრის გარეშე. კი, ერგოში ნიგუზში დეკვესი უფრო უკეთესი არის კიდევ, მაგრამ ეს უბრალოდ დღეს გავახალისე ჩვენი გადაცემა და სხვა ვერსია შემოგთავაზეთ ამ კეთეს. მე მგონი მაყურებელი მაყოფილი დარჩება სახში, შეგიძლიათ ეს მარტივად მოამზადოთ, მიირთვათ ეს არჩეულებრივი აჭარული კერძი. შეგახსენებთ, რომ რანჩო ვარიანტში ვიმყოფებით ჩვენ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო აქ მომუშავე პერსონალს, ბადაშენ, რომ ესე გვეხმარებით და ვაცნობთ ჩვენს მაყურებლებს აი ესეთ მარტივ რეცეპტებს. ესეც აჭარული კერძი ჩირბური მზად არის. გადავალთ უშუალოდ დაგემოვნების პროცესზე. პირველად ვსინჯავ ამ კერძს. განსხვავებული გემო აქვს. ძალიან საინტერესო. სიმწარეც ძალიან ზომიერად აქვს. რანჩო ვარიანის სტუმრებს, მთლიანად პერსონალს გაუმარჯოს.